რაფაელი. ადამიანს არის საზენიტო სარაკეტო სისტემა, რომელიც აღჭურვილია პითონ 4 ტიპის მიწა-ჰაერის რაკეტით. მისი მთავარი ამოცანაა მოკლე მანძილზე მოწინააღმდეგის საჰაერო ბიზნესის განადგურება. წონა 103.6 კილოგრამი, სიგრძე 3.1 მეტრი, დიამეტრი 160 მმ. ხობინი 11 კილოგრამი. შეეხება ძრავას, ყარის აწავის სარაკეტო ძრავა. სალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემა RM-70. მისი დანიშნულება თავშეყრის რაიონებში ღიად განლაგებული მოწინააღმდეგის დაჯავშნული და დაუჯავშნავი ტექნიკის და საცეცხლო საშუალებების დაზიანება განადგურება. მოწინააღმდეგის მაღალი ღირებულების მიზნების განადგურება. თქვენ ახლა კაცში ხედავთ თვითმავალ საარტილერიო დანადგარი დანას. მისი დანიშნულება მოწინააღმდეგის ღია ან საველე ტიპის თავშესაფარში განლაგებული ცოცხალი ძალის და ტექნიკის განადგურება. მოწინააღმდეგის ფორტიფიკაციული ნაგებობების დანგრევა განადგურება და საკუთარი სამანულო ქვედანაყოფების საცეცხლო მხარდაჭერა. სალპური ცეცხლის საარტილერიო დანადგარი გრადლარი, მისი დანიშნულება თავშეყრის რაიონებში ღიად განლაგებული მოწინააღმდეგის დაჯავშნული და დაუჯავშნავი ტექნიკის და საცეცხლო საშუალებების დაზიანება განადგურება. მოწინააღმდეგის მაღალი ღირებულების მიზნების განადგურება. გრადლარი აღჭურვილია კომპიუტერული დამიზნების სისტემით. ძიმე ტექნიკის მცველობა თითქმის სრულდება. თქვენ წინაშეა თვითმავალი მუხლუხოიანი საარტილერიო დანადგარი, მისი დანიშნულება მოწინააღმდეგის ღია ან საველე ტიპის თავშესაფარში განლაგებული ცოცხალი ძალის და ტექნიკის განადგურება, მოწინააღმდეგის ფორტიფიკაციული ნაგებობის დანგრევა განადგურება, ასევე საკუთარი სამანულო ქვედანაყოფების საცეცხლო მხარდაჭერა. სწორედ ორი ესეცია ახლა კადრში. ძიმე ტექნიკის ჩავლის დასრულებამდე ამ წუთებში სენაკის აეროდრომიდან აფრინას ახორციელებს აღლუმში მონაწილე ავიაცია. თქვენ ახლა კადრში ხედავთ, როგორც დატოვეს სენაკის აეროდრომის აფრენმა აპარატებმა. ტანკი T-72. T-72 გამოიყენება ქვეითი მექანიზირებული ქვედანაყოფების საცეცხლე მხარდაჭერისათვის სრული სპექტრის ოპერაციებში. სწორედ
ტანკი T-72-ია კადრში. მისი ეკიპაჟია 3 სამხედრო მოსამსახურე. ქვემეხი გლუვლულიანი 125 მმ-იანი. საბრძოლო სტრაფსროლ აქვს 8 გასროლა წუთში. უკვე გამოჩნდა საფრენი აპარატებიც. აღლუმს გადაფრენით დაასრულებს შეუმფრენები UH-1H, Mi-8, Mi-24 თვითმფრინავები, ლაბრატოსი 39 და მოიერიშე Su-25. UH-1H იროკეზი. მისი დანიშნულება საადესანტო სატრანსპორტო ბრძოლის ველიდან დაჭირების ევაკუაცია. სწორედ იროკეზებს ხედავთ კადრში. იროკეზების შემდეგ თქვენ კადრში ხედავთ შეუმფრენ Mi-8 Mi-8MT-ს. მისი დანიშნულება პირადი შემადგენლობის გადაყვანა, ტვირთების გადაზიდვა. არსებობს ამ მოდელის შემდეგი მოდიფიკაციები, ესენია სადაზერო, საარტილერიო, მაკორექტირებელი, მოწავთ, რადიოელექტრონული ბრძოლის და სხვა. სწორედ ამ შეუმფრენებს ხედავთ კადრში. შეუმფრენი Mi-24 მოდელი საბრძოლო მოიერიშე შეუმფრენი. დანიშნულება სამანევრო ქვედანაყოფების ახლო საჰაერო მხარდაჭერა. L-39 ალბატროსი კადრში. სასწავლო საბრძოლო თვითმფრინავი L-39. დანიშნულება საფრენოსნო ეკიპაჟების მომზადება, გადამზადება და საბრძოლო გამოყენების შესწავლა. მოიერიშე თვითმფრინავების Su-25, მოდელი Su-25, Su-25UB, Su-25 mm. დანიშნულება ქვეით და მხარდაჭერა ჰაერიდან, წერტილოვანი დარტყმული მოწინააღმდეგე და მძიმე ტექნიკის განადგურება. ილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ისურვებთ მშვიდობას. საქართველოს დამოუკიდებლობისადმი დღესადმი მიძღვნილი სამხედრო აღლუმი დასრულებულია. მე კიდევ ერთხელ გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს და გისურვებ მშვიდობას.